ცხოვრებაში ყველაფერს მოაქვს სარგებელი, ბევრად ნაკლები ხარჯით და ბევრად მაღალი ხარისხით. აბსოლუტურად ყველაფერს. წყლის კულტურას, მაკიაჟს, კრიპტო განათლებას, მოგზაურობას, რასაც გინდა. მე ყველაფერს აქ მოვიტან. აქ, ლივგუდში. უბრალოდ საუკეთესო ფასად. შემოვიტან და მივცემ ადგილს ცოცხალ, ძლიერ საზოგადოებაში. საუბარი არ არის იმაზე, რაც ახლა გვაქვს. საუბარია იმაზე, რომ ახლავე უნდა ავაშენოთ საფუძველი. გახსოვთ ამაზონი? ისიც ასე დაიწყო. მხოლოდ წიგნებით, დღეს კი მას ყველაფერი აქვს. მომეცით მხოლოდ 5 წელი და ჩვენ გვეყოლება 100 მილიონი გამომწერი. დღეს 3 მილიონი პარტნიორი და პროდუქტი ყველა მიმართულებით. ეს იქნება ლივგუდი. ამის გარანტიას გაძლევთ. 3 მილიონი გამომწერი, ეს უკვე სენსაციაა სამ წელიწადში. ასეთი რამ ისტორიას არ ახსოვს. ახლავე შექმენით თქვენი ბაზა, როგორც ამაზონს აქვს. ყველაფერი ასევე ლივგუდსაც ექნება ყველაფერი. და ახლა კარგად მომისმინეთ, თქვენ ხართ პიონერი, დიახ, პირველი ადამიანები, ვინც ამ გზას იკვლევს ჩვენთან ერთად. და იცი რა ღირს ეს შენთვის? მხოლოდ დღეში 30 თეთრი. აი, სულ ეს არის. ჩვენი პროდუქტი, ეს არის ჩვენი წევრობა. აი სწორედ ამიტომ გვაქვს ჩვენ მიწოდების 100%-იანი სისწრაფე. იმ წამსვე, როცა ადამიანი მსოფლიოს იმ 300-ზე მეტ, უკვე 334, სადაც ჩვენ ვმოქმედებთ, უერთდება ჩვენ სისტემას. ბაც, ის მაშინვე იღებს ჩვენს პროდუქტს, რომელიც სწორედ ჩვენი წევრობაა. დღევანდელ ეტაპზე ეს წევრობა აძლევს ადამიანს შესაძლებლობას შეიძინოს დედამიწის ყველაზე თანამედროვე, უმაღლესი ხარისხის ბიოპროდუქტები თითქმის ფასის ერთ ნაწილად, პენებად, დოლარზე და მალე ჩვენ გვექნება ყველაფერი, რაც ადამიანს სჭირდება. აი სწორედ ეს იქნება ლივგუდი. იცი რამდენი მწარმოებელი გთხოვს თანამშრომლობას? იცი რამდენი ტურისტული კომპანია და სხვადასხვა ორგანიზაციები გთხოვენ თანამშრომლობას? ჰეი ნაუდერ, ჰეი ბენ, გაეცანით ძალიან გთხოვთ ჩვენს ტურისტულ პაკეტებს. ჩვენ ვართ უკეთესები ვიდრე ნებისმიერი მსოფლიოს ყველა კომპანია. ჩვენ უკვე თითქმის 3 მილიონი ვართ და ჩვენ გვსიამოვნებს ვიყოთ სერვისების მომწოდებლები. შეიძლება დრო ჯერ არ არის, მაგრამ იცი რამდენი კომპანია კანის მოვლის, ლოსიონების, ელექსირების, დეზოდორანტების, კრიპტოსაფულეს, კრიპტოსფეროს, სასწავლო პროგრამების, ბიოენერგეტიკული წყლის ფილტრების წარმოებლები და სხვადასხვა უამრავი მიმართულების კომპანიები გვიკავშირდებიან და გვთხოვენ, რომ მათი პროდუქცია ლივგუდში შემოვიტანოთ. ისინიც ხედავენ სხვა კომპანიებს, რომლებიც მაგალითად ყიდულობენ წყლის ფილტრს 800 დოლარად, შემდეგ ყიდიან ხუთჯერ ძვირად და მერე უკვირთ რატომ ტოვებენ ადამიანები მათ კომპანიებს, ხოლო ჩვენ თუ ამას გავაკეთებთ და შემოვიტანთ ამ ყველაფერს, გავაკეთებთ ხარისხიანად, ბევრად უკეთესად, შევიძენთ საუკეთესო ნედლეულს და ვამატებთ მხოლოდ მცირე მოგებას, ზუსტად ისე, როგორც ამას ვაკეთებთ ჩვენ დღეს პროდუქტებში და მივცემთ ადამიანებს იმ ფასად, რაც შეიძლება ახლოს იქნება თვითღირებულებასთან. ყველაფერი იქნება აქ, ლივგუდში, ყველანაირი მიმართულება, მომსახურება იურიდიული, აქ იქნება ტურიზმი, აქ იქნება ყველაფერი ბრენდული, ყველაფერი უმაღლესი ხარისხის. ჩვენ უბრალო ისეთ კომპანიებს, სადაც ძალიან უბრალო რაღაცებია, სადაც უხარისხო რაღაცებია, ლივგუდში არ გავაჭაჭანებთ. აქ შემოვა მხოლოდ ხარისხი, იმიტომ რომ ჩვენი კრედოა, ჩვენი ძირითადი მიმართულებაა ხარისხი, ყველაზე მაღალი და ყველაზე დაბალი ფასი. ისე რომ თქვენ ხართ პიონერები, თქვენ იქნებით აქ პირველები, რომლებიც გაიკვლევთ ისევ და ისევ ჩვენთან ერთად გზას, თქვენ დაკავებული გაქვთ ის ადგილი, რომელიც წარმატებულია უკვე. შემოიყვანეთ ის ადამიანები, ვინც გინდათ რომ იყოს წარმატებული, ვისაც გინდათ რომ ყველაფერი ქონდეთ ერთ სივრცეში. აქ იქნება ყველაფერი, ყველაზე დაბალ ფასად, ყველაზე მაღალ ხარისხით. ლივგუდი ეს არის კომერციის რევოლუცია. ლივგუდი ეს არის ახალი ერა, ახალი ფორმა ეკონომიკაში. გისურვებთ წარმატებას.